8 წლიანი პაუზის შემდეგ ლიზა ბაგრატიონი მსმენელის წინაშე სოლო კონცერტით წარსდგა თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში. ქართულის გარდა ფრანგული, ბრაზილიური, ინგლისური და რუსული და ესპანური მუსიკა ჟღერდა. საღამოს განსაკუთრებული სტუმარი წყავდა. 8 წლის შემდეგ საქართველოში პირველი სოლო კონცერტი ზუსტად ისეთი მრავალფეროვანი იყო, როგორიც საღამოს მთავარ გმირს სურდა. ლიზა ბაგრატიონმა მისთვის ერთ-ერთ ყველაზე განსაკუთრებულ კონცერტზე ის სიმღერები შეასრულა, რომლებიც მისი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე შთაბეჭდილებას ახდენდა. ყოველთვის მიყვარს ადამიანებთან გაზიარება სიხარულის და ბედნიერების შეგრძნების. რაც შეეხება იმ სევდას და იმ შინაგან რომანტიზმს, რომელიც მე ალბათ მაინც მაქვს, როგორც ახლა ვხდები, რაც ასაკში შევდივარ. ალბათ ეს არის ის ერთადერთი საშუალება, სცენა, სიმღერა, როდესაც აი ამ ჩემში ნამდვილ შინაგან მეს ვაჩვენებ. ლიზა ბაგრატიონმა საღამო სამ ნაწილად დაყო. ქართული ფოლკლორული ნომრის შესასრულებლად აკომპანიმენტი გერმანიაში მოღვაწე ალტისტმა გიორგი ცაგარელმა და მესაყვირე დავით შამანაურმა გაუწიეს. საღამო ფრანგული, ესპანური და ბრაზილიური სიმღერებით გაგრძელდა. მამის ჯანო ბაგრატიონის ხსოვნისადმი მიძღვნილი სიმღერა ლიზამ ინგლისურად შეასრულა, ბოლოს კი რუსული რომანსით დაასრულა. ექვსივე მუსიკალური ნომერი ნიკოლოზ რაჭველთან ერთად შედგა. აი ამ მრავალ ჟანრისა და მრავალ ფერადოვნების მიუხედავად იქნებოდა ასეთი ემოციური და რომანტიული ეს ყველაფერი მე პირველად შევიგრძენი გენერალურ რეპეტიციაზე და მივხვდი რომ ეს ავტომატურად მოდის ეს ენერგეტიკა სოლისტისგან და გადამდებია მე ყველაზე ძალიან ისეთ ამაღლებულ განწყობაზე იყო და მე ვიცი რომანტიულ ალბათ იყო იყო ლიზა აბსოლუტურად სხვანაირი ისეთი როგორიც არის ნამდვილი ქალური და ძალიან მაღალი გემოვნებით ჰქონდა ყველაფერი გაკეთებული. ლიზა ბაგრატიონის საღამოს განსაკუთრებული სტუმარი წყავდა. 17 წლის ასაკში იტალიაში საუკეთესო მუსიკოსად აღიარებული აკორდეონისტი გუშინ ქართველმა მსმენელმაც აღიარა. მარიო, სტეფანო, პიეტროდარკიმ კონცერტზე ჯერ ლიზასთან ერთად დაუკრა, შემდეგ კი სიმფონიური ორკესტრის თანხლებით მსოფლიო მუსიკა შეასრულა. I was in the fly. პირველად მომიწია ლიზასთან თანამშრომლობა და ეს არაჩვეულებრივი იყო. როდესაც აქ ჩამოვიდიოდი თვითფრინავში, ხალხი ჩემი აკორდეონის დანახვისთანავე კითხვებს მისვავდა. ყველა საინტერესებდა სად და ვისთან უნდა დამეკრა. ლიზას ხსენებისთანავე აღფრთოვანებულ და ლიზაზე შეყვარებულ ხალხს ვხედავდი. ეს დღევანდელ კონცერტზეც კარგად იგრძნობოდა. საკონცერტო მრავალფეროვნების შექმნაზე მხატვარმა დავით მაჭავარიანმა იგივე კაკადუმ იმუშავა. კონცერტს არც პრემიერების გარეშე ჩაუვლია. 2 საათიანი საღამოს დასასრულს ლიზა მსოსო ბარდანაშვილის და გია ყანჩელის ნაწარმოებებით შეასრულა.